ცხოვრება უნდა შეცვალო. აი მაგალითად. ადექი ერთხეს და შეიცვალა სტილი. მერე ვარცხნილობა. გაიცანი ვინმე. წესირი ბიჭი. Şen mi gitkarım etkardı ya? İlaçlı dövüş gider. Şöyle bakın. Gazi sivrit suvalisi şöyle bir şey var. Ჩვენ უფრო მეტად იმას ვინანებთ, რაც არ გავიკეთებთ. ვიდრე იმას, რაც გავიკეთებთ. რა, რა. იცით თავისუფალი. არავინ ნაწუხებს.